საზოგადოებამ კარგად ნახა, როგორი არის პოლიტიკური პასუხისგებლობის ხარისხი, რომელსაც გრძნობს ამ დღეების განმავლობაში კალაძე, რომელიც ყველა შესაძლებლობას იყენებს იმისათვის, რომ დაემალოს იმ კითხვებს, რომელიც არსებობს და რომელიც აქვთ თბილისელებს და იმ შეშინებულ მშობლებს, რომელიც კალაძის მიერ რეაბილიტირებულ პროექტებში ატარებენ საკუთარ შვილებს, ეს ადამიანი დღეს კარგად აჩვენებს საკუთარ სახეს, როცა მორიგჯერ არ ღვევს კანონს, არ მოგცა საკრებულოს წევრებს საშუალება, რომ დავსწრებოდით თბილისის მთავრობის სხდომას და დაგვესვა კითხვები, ყველანაირი ექსცესების გარეშე აბსოლუტურად მშვიდად საქმიან რეჟიმში დაგვესვა ის კითხვები, რომელიც გუშინდელი შინაგან საქმეთა სამინისტროს ბრიფინგის მერე კიდევ უფრო მეტი არის, მაგრამ საკრებულოს წევრებს პოლიციის კორდონის თანხლებით დაემალენ, ამითაც დაარღვიეს კანონი, ასევე დაარღვია კანონი, როცა უარი განაცხადა საკრებულოს რიგარეშეს ხდომაში მონაწილეობაზე და კითხვებზე პასუხის გაცემაზე და ეს აჩვენებს ამ კაცის სახეს, ის თავს გძნობს კომფორტულად შეშინებულ, ტრავმირებულ ბავშვთან ერთად, როცა ფოტოსესიაში აღებინებს მას მონაწილეობას და ამითაც აჩვენებს მის სრულ დეგრადაციას და საზოგადოებას კიდევ ერთხელ აფურთხებს სულში, როცა ასეთ PR აქციებს აორგანიზებს, მაგრამ იქ სადაც არსებობს რეალური კითხვები, ამ კითხვების დასმის საშუალებას არ იძლევა და უბრალოდ ეშინია. Და შეშინებული მერი დიდხანს და სრულყოფილად ვერ გააგრძელებს თანამდებობაზე მუშაობას. ეს პოლიტიკური ქულების დაწერა იყო გუშინდელი ამაზრზენის შოუ, სადაც კალაძის მაისურიანი ბრიფინგი თუ ფოტოსესია მოაწყო ბავშვთან, რომელიც იმყოფება პოსტტრავმულ შოკში. აი ეს არის პოლიტიკური ქულების დაწერა, ეს არის პოლიტიკური ტრაგედიაზე პარაზიტირება და პასუხისგებლობიდან გაქცევა, მაგრამ პასუხისგებლობას ვერ გაექცევა, იმიტომ რომ შეუძლებელია ჩვეულებრივ რეჟიმში გააგრძელო მუშაობა მაშინ, როცა თბილისში ასეთი მასშტაბის ტრაგედია მოხდა, რომელსაც შეეწირა 13 წლის გოგონას სიცოცხლე. ჩვენ გავაგრძელებთ, აუცილებლად ამ პროცესს გავაგრძელებთ, ამ კითხვების დასმას გავაგრძელებთ და არავის ეგონოს, რომ კომფორტულად გააგრძელებს ეს ადამიანი აი ამ ფოტოსესიების მოწყობას, იმიტომ რომ ჩვენ ამ კითხვებს დავსვათ, სადაც მოგვეცემა ამის შესაძლებლობა.